სასტიპენდიო პროგრამების კონკურსი დაიწყო ცენტრის აღმასრულებელმა დირექტორმა ნინო ჭელიძემ, მედიასა და დაინტერესებულ საზოგადოებას საკონკურსო მოთხოვნები და პირობები გააცნო. სასტიპენდიო პროგრამების მიზანი საზღვარგარეთ სწავლის ხელმისაწვდომობის ამაღლებაა. განცხადებების მიღება 28 აპრილიდან 31 მაისამდე გაგრძელდება. საინტერესოა ის, რომ წელს რეკალიბრირებულია ეს პროგრამები. პროგრამები თუ ვთქვათ პირველი წლები ცხადდებოდა საჯარო სტრუქტურაზე და საჯარო მოხელეზე, ან ფოკუსირებას აკეთებდა თქვათ ღია ტიპის მიღებაზე. წელს ეს კურსდამთავრებულები, წელს მიიღებენ სტიპენდიას და დაუბრუნდებიან შემდგომში ქვეყანას, უკვე საუნივერსიტეტო სივრცეში შევლენ, ასწავლიან ან ჩაებებიან სხვადასხვა ადმინისტრაციულ პროექტებში. 2015 წელს მოიპოვე ცენტრის სამაგისტრო სტიპენდია და ნიდერლანდების სამეფოში ავიღე სამაგისტრო ხარისხი საერთაშორისო სამართალზე. Thank you.